თავებმა დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრები დააკავეს, რომელთაც საქართველოს 21 მოქალაქე მძევლად ჰყავდა თაყვანილი. ყველა მათგანი ზესტაფონიდანა. თურქეთში საქართველოს კონსულის ზაზა პატარიძის განცხადებით, საქართველოს მოქალაქეები ქალაქ იჩკერიქში ერთ-ერთი სახლის სარდაფში ყავდათ დამწყვდეულები. ისინი დასაქმების პირობით მოტყუებით თურქეთში გადაიყვანეს და იარაღით ემუქრებოდნენ. თითოეულ მათგანს 2000 ამერიკულ დოლარს თხოვდნენ. ტრაფიკინგის ერთ-ერთი მსხვერპლი მობილური დაუკავშირდა თავის ნათესავებს და მათ დახმარებას სთხოვა. ქართველები თურქეთში ვინმე ლაშა ნავარელმა წაიყვანა და რომელიც შესახება სამართალდამცავები ინფორმაციას არ ავრცელებენ.